მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვაპირებთ განცხადებით მივმართოთ იუსტიციის მინისტრს ქალბატონ თეაწულუკიანს და შესაბამისად ქვემდებარეობით ასევე მივმართავთ ბატონ არჩილ კვილაშვილს. აქ მთავარი არის ის გარემოება, რომ ბიზნესმენებისათვის ქონების წართმევა ის იყო ჩვეულებრივად მიღებული წესი, ასე ვთქვათ, რომელიც აი სახელმწიფოებრივ დონეზე იყო სისტემა ჩამოყალიბებული, რითაც აიძულებდნენ მათთვის არასასურველ ბიზნესმენებისათვის, რომ ქონებები წაერთმიათ. ამის ერთ-ერთი მაგალითი არის, ვის ინტერესებსაც მე ვისწავ, არის ბატონი გია გიგუაშვილი, რომელიც 2005 წლიდან იყო გორის საცურაო აუზის დირექტორი, შემდგომ 2007 წელს მან აუქციონის წესი შეიძინა ეს საცურაო აუზი, ჩამოაყალიბა შეპესე აკვაპარკი და 2008 წლის ზაფხულში მის მიმართ, ესე იგი, განხორციელდა უკანონო დევნა, მას იძულები დაათმობინეს, ჩამოართვეს გორის გამგეობის ეს სასარგებლოდ აღნიშნული ობიექტი, მას ბრალი დასდეს იმ პოლიტიკური მოტივით, რომ თურმე ის მეგობრობდა მათ მტრებთან და კარგად მოგეხსენებათ, ის ვინც მათ პოლიტიკურად შეუთავსებელი იყო მათთვის და ვინმე თუ მეგობრობაზე განაცხადებდნენ, მათ არწმებდნენ ყველანაირ ქონებას. აი ერთ-ერთი წარმომადგენელი გია გიგუაშვილი, რომელსაც სწორედ შიდა ქართლის ყოფილი საოლქო პროკურორის, დღეს პარლამენტის წევრი არის ნაციონალური მოძრაობიდან, მოგეხსენებათ, დავით საყვარელიძის დავალებით და უშუალო მითითებით გორის რაიონის ერთ-ერთმა პროკურორმა გიორგი ჭანტურიძემ, რომელმაც უთხრა მას, რომ ჩვენ ვიცით, რომ შენ ხავს ორსული მეუღლე, 6 წელი ელოდებოდი შვილს და არ გიშინია, რომ მას რამე ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნათ. ამიტომ კეთილ ინებებ, ხო და შენ უნდა გააკეთო ჩუქება, უნდა გადასცე ეს ობიექტი გამგეობას და არჩევ ჩვენ გადავწყვიტოთ. ასევე დაემუქრნენ, თუ ამასაც არ გააკეთებ და მას პირადად გაუბედურებდნენ და ისიც კი უთხრა პროკურორმა, საწურის ამარას დაკტოვებდო და ციხეში ჩაგაგდებდო და მე რაც მოგივა, შენ თავს დააბრალეო. სწორედ ამის, ესე იგი, ორგანიზატორი ამ დანაშაულებრივი ქმედების იყო ბატონი დავით საყვარელიძე და იმდროინდელი შიდა ქართლის გუბერნატორი ბატონი ვლადო ვარძიმაშვილი, რომელიც თავის მხრივ იმდროინდელ გამგებელს დავით ხიადაშვილს, რომელიც დღესაც გამგებელია, ეს დავით ხიადაშვილი, რომლის დაქვემდებარებაშიც იყო ეს გამგებელი, სწორედ მისივე მითითებით ჩუქება გააკეთებინეს გამგეობისათვის. სწორედ ამ დანაშაულებრივ ქმედებებთან დაკავშირებით, რომელშიც ჩართული იყო მთელი სახელმწიფო სტრუქტურა, ეს იყო კარგად ორგანიზებული დანაშაულებრივი სისტემა შექმნილი, რომელშიც ჩართული იყო პროკურატურა, გამგეობა, საჯარო რეესტრის სააგენტო და ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც შეთანხმებულად ერთდროულად არწმევდნენ, ატერორებდნენ ბიზნესმენებს და არწმევდნენ მათ ქონებებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივმართავთ იუსტიციის მინისტრ ქალბატონ თეაწულუკიანს და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მთავარ პროკურორს, რომ გამოძიებული იქნას ამ თანამდებობის პირთა იმ მოხელეთა დანაშაულებრივი ქმედება, რომლებიც, მე დარწმუნებული ვარ, არაერთი მსგავსი დანაშაულებრივი ქმედება ექნება ჩადენილი.